აფეთქება სიღნაღის მუნიციპალიტეტის სოფელ ნუკრიანში. ადმინისტრაციული შენობის დაზიანება სავარაუდოდ ბუნებრივი აირის გაჟონვამ გამოიწვია. მოსახლეობის ინფორმაციით, ჩამტროული არის ფანჯრები, შენობის კარები და დაზიანებული არის ინვენტარი. შემთხვევა დღეს დილით გამთენისას მოხდა. მომხდარზე გამოძიება 157 მუხლი დაიწყო, რაც ხვისი ქონების დაზიანებას ან განადგურებას გულისხმობს. Хмаури аргамигония мара дилас промоведи, როგორც ითქვა და გავიგე, газის გაჟონვით მოხდა ეს ყველაფერი. ეს იყო газის გაჟონვა, ვინაიდან სამსახურში ვიყენებდით ჩვენ ცენტრალური გათბობის газის ქვაბს, მთელი ზამთრის განმავლობაში ეს გვაქვს ხოლმე ჩართული და წინასწარი მონაცემებით, რაც შეიძლება რომ იფიქროს ადამიანმა, ეს იყო газის გაჟონვა. Რაც შეეხება იმ ფაქტს, რომ Liberty Bank-ის აპარატი არის წაღებული და თანხა არის წაღებული, ეს რეალობას არ შეესაბამება ნამდვილად. ამჟამად მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები და დადგინდება ალბათ ცოტა ხანში.